Абхазეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე რუსი მესაზღვრეების დასახლებული პუნქტი გაიხსნა. საცხოვრებელი სახლების ამსახურ ვიდეო მასალას სააგენტო როიტერი აფცელებს. ათობით შენობა, რომელშიც რუსი სამხედროების ოჯახები ცხოვრობენ, სოფელ ფიჩორში 9 თვის განმავლობაში შენდებოდა დასახლების გახსნის ცერემონიას ფიჩორში მარიონეტული მთავრობის წარმომადგენლები დაესწრნენ. გავრცელებული ინფორმაციის შესახებ კომენტარს საქართველოს პარლამენტშიც აკეთებენ დეპუტატების განცხადებით მომხდარ ჟენევის მოლაპარაკების ფარგლებში განიხილავენ.